მოგესალმებით ყველას. მეორე პარტია დავთესე კიტრი, რომ კიდევ პირველი პარტია რომ არის ის ცოტა ხანში მოილევა და მეორე პარტია ახალი რომ გვიანობამდე უნდა მქონდეს. ასევე უყურებდი, აგი რა მოდის, ამოვიდოდა თუ არა. შედალოცილებში ამოდის, აკაც ამოდის. ესე მოდი აქა, მოდი. მაინტერესებდა ნელა არ გავაფუჭოთ, ნელა. მას ახლა გამოუმარგლი. ეს ბალახთან ერთად მინდოდა რომ სინოტივე შერჩენოდა მაინც ცხელი. იქ დაბლა ცოტა დათესვის მერე ყურე ქვეშ სინოტივე როქონა და მულჩი გაუკეთე რომ ეს ზაფხულია ამ ადგილზე. ახლა სარწყავი ადგილი ეს არ არის, თუმცა ცოტას დავასხავ მერე. ახლა ისე რომ ბევრი მქონდეს, ახლა უკვე შემიძლია მოვაცალო. შედალოცვიდა. აჰა. მერე სეტკა მაქვს აგერა ნაპირზე და ავა სეტკაზე და რაღაცას პატარა ნაყობს რო გამოიღებს. გამიხარდება ბევრი მაქვს ერთად. ეი, რა ვერხარ ბიჭო, ა? გიჭირთ რამე? ამას ახლა ცოტა უჭირს. მაგრამ ახლა მზედა ხედავს, ის ცოტა ღია უჭირს. ის ცოტა მუქია, იმას არ უჭირს მაგალითად. თუმცა მივხედავ ამასაც. იქაც გამიხარდა. აქ დათესილი რომ მქონდა ეს გამეხარდა რომ ამოვიდა. მე უთხარი რომ მიდი თაპა თქვენიცით, აბა ყოჩაღად ბიჭებო, მე უთხარი ყოჩაღად არ შემარცხვინათ, მიდი თაპა თქვენიცით. თავიდან ცოტა მოურწყენია დაგი დავთესე უბრალოდ ცოტა. ახლა რო თქვა რომ მაგარი სიცხეები არის, წელს არა, წელს მაგარი სიცხეები არ არის სხვათა შორის. მიტო მადლობა უფალს ამისთვის. ო ნელა, აჰა, იცი როგორ გამიხარდა რომ აქ რო ხედავდი ერთი კვირის წინ, აქ არ იყო პატარარი გერე ღორი ბაძუარი, აქაც უკვე წამოიზარდა. აქ მაგალითად ძალიან კარგად არის. ამას ახლა გამოუმარგლავ. აი იქითაც მაქვს. ეს კიდე უფრო, აჰა, ეს პატარა ადგილი ცოტაზე მქონდა გამოჩენილი, მაგრამ გარეშემო წინა მხრიდან, აი ეს წინა მხრიდან ბალახი არ მაქვს. იქიდან მზე მოდის, იქიდან მზე მოდის, ამიტომ უჩრდილავს. შეხედეთ შორიდან რომ დაინახოს, ხვდებით? იქიდან ცოტა ჩრდილს უკეთებ, მოუჩრდილე, ე, აგერ. შემდეგ უკვე ეს რო ცოტა გაიზდება, იქით ამხარეს მოუთიბავ. მიმიხვდით? იქ მოუჩრდილე. რომ ამოვიდეს. ახლა უკვე აი შედალო. აი შედალო. შედალო. აია. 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 აი აქ. აი ახლა 1 2 3. ის ბეძვარი ძერენა. ბეძვარი მან ამოვიდა 4 არის. თუმცა ახლა უყურე იქ 1 2 ყოველ სადღაც 60 სანტიმეტრი, 70 სანტიმეტრი იქნება. მეტრა არა. ну 60 70 სანტიმეტრი. ახლა აქ სადღაცას უნდა იყოს. აი აქ. აქ სადღაცას უნდა ყოფილიყო, მაგრამ
აქ უნდა იყოს, თუმცა აქ არ მოვიდა. აქ არ მომივიდა. აქ არ მოვიდა. რატო არ მოხვედით აქ, ბიჭო? აა თქვენა. აა თქვენ მამაცა. თქვენ აქ არ მომივიდა. აი აქ არ მომივიდა. აქაც სულ სინჯავდი. არ არის. აქაც არ არის. აქ სულ სინჯავდი. აქ არსად არ არის. აქ არსად არ არის. ინდე. აი აქ არის. აი აქ არის. აი ყოჩაღი კაც. შეღანე როგორი ყოჩაღი. ახლა შემხედა. აი აქ როგორი მგელი გახდა. ეს. აჰა. შედალა. როგორ გამეხარდა, ბიჭო? როგორ გამეხარდა? აქ როგორ გამეხარდა? აი აქ აი კაია უკვე. აი კარგად არის, იქნებ ერთი 30 40 სანტიმეტრი. აი ეს უკვე კარგად არის. ეს შენ ხარ? არა. ეს არ არის. და აქ არის კიდე. აი, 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 აი კარ. აი აქ არის. აქაც ამოდია და იქ დავინახე და. აჰა. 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 არა, ეს არ არის, ეს ხოლმეა. ნელა არ მოვთხაროთ. ნელა, ნელა. ნელა. ნელა, ჩემი. ვაშკაცები. ნელა. ეს რა არის? ეს ეგ არ არის. არ არის. როგორ გავსხოლმე? თავიდან პატარა რო არის? აი სიმიც დარგავ. დათესავ, ლობიოს დათესავ. ბიჭო, იმ ადგილზე მაინცამაინც ისეთი სიმინდი ამოდის. თავიდან გეგონება სიმინდია, ცოტა თუ არ წამოიზარდა. გეგონება რომ ეგეთი შემთხვევა შეიძლება თქვენ შემთხვევიათ. რომ აი რასაც დარგავ, აი გვერდზე ზუსტად ეგეთი ამოდის რა, ედალოცვილი. ბიჭო, როგორია? როგორია ეს ბოროტი? სამყარო რო მაინც და მაინც თუ არ ჩაგითესა ღვარძლი ისე ხوار გამოვა. ნელა, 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 ამას ახლა ძალიან არ უნდა ახლოს მისვლა. ჯერ თოთოა, ჯერ პატარა არის, ჯერ ამას გურგური უნდა, იმიტომ რომ ფესვით არ ამოვიღო. ამას ჯერ ეს როგორ არის, იცი? აა ზოგადად ეს არის ადამიანის, აი ესე ვთქვათ, რწმენა. ან ადამიანი ზოგჯერ არის ხოლმე აი სიზარმაცე გვიპყრობს, რაღაცა გვიპყრობს და ვერა, მალე ვყრით ფარხმალს, მალე ვყრით, მალე ვეცემით ძირს. ეს ცოტა მგელია, ამან დაიწყო ბრძოლა. იმან ისიც შუა გზაში შემოვიდა. ეს ჯერ ამას ჯერ კიდევ გურგური ჭირდება. გურგური, გურგური რომ ძალიანაც არ იმოსკნა. აქ ხარდ ბიჭო რამეი? ჰა? აქ არაფერი არ ხარდ თქვენ მამაც ახლა. აა როგორ როგორ მეწყინა? აქ არის, აქ არის, აქ არის, აქ არის. თუმცა ეს ზოგადად გავს სხვადასხვა დროინდელ ადამიანებს, რომლებიც
ვექცევით ჭეშმარიტი სარწმუნოებისკენ და საქმით უძოლობთ. ამიტომ ეს ახლა მე ვარ, ყველა მე ვარ. აი ესეც მე ვარ, ესეც მე ვარ, ესეც მე ვარ, ესეც მე ვარ, ესეც მე ვარ. ეს ყველა ჩვენ ვართ. გამიგეთ? ამიტომ ამას ცოტა რაღაცა მართებს, ანუ მე ვარ ეს რა, ცოტა მეტად მართებს ბრძოლა, ცოტა მეტად რომ მოვიდეს შემდეგ პატრონი, გამმარგლოს, დამფერთხოს და აი ეხა გამომმარგლა და გამომფერთხა და მომცეს გაზრდის საშუალება და აუცილებლად ნაყოფი უნდა გამოვიღო. ეგრე არ არის მარდა ფოთოლი. აუცილებლად ამან ნაყოფი უნდა მომცეს, რომ გავიხარო. გამიგე? თუ ნაყოფს არ მომცემს, იგერძე. ვერძე, ცელი მაქვს. ეგრე მოვთიბა და მიუკიდა ცეცხლში. ასე ვარ ჩვენ ადამიანები. აი ხლა მე აქ დამწყდა გული, რამოდენიმე არა მოვიდა. ხომ? ან შეიძლება რაღაცა შემიჭამა, მახრამ, რამე, თაგმა, რაღაცა მთესლია. შემიჭამა. ამიტომ იმ მახრას და იმ თაგვსაც მოხვდება ყურებში. თუმცა აგერ ცოტა დიდი ناقოფი. უკვე წამოსული ნერგი. ის ცოტა წვალობს, მაგრამ ისიც აუცილებლად წამოვა. ამიტომ ეს ნიადაგი მე ვარ. ჩვენ ვართ ყველა ადამიანები. ჩვენში ჩათესილი თესლი, რომელმაც აუცილებლად უნდა იმოღვაწეოს, უნდა საქმე გააკეთოს, უნდა იშრომოს. ისი არ არის, ისი არ არის. ხო ხდებით? წყალია გამარგვლა ის არ დააგვიანდება, იმიტომ რომ აგერ უყურებ მე ყველაფერს. არაფრის დიდებით უკან არ უნდა დავიხიოთ, როდესაც რაღაც პატარა განსაცდელი მოგვია, პატარა რაღაცა მოგვია, ეგრევე არ უნდა დაუყაროთ ფარხმალი, არ უნდა შეგვეშინდეს. თან ამავდროულად ერთმანეთს უნდა გადავძახოთ. შეხედეთ, ერთმანეთს უნდა გადავძახოთ, ერთმანეთს უნდა მხარი მხარში ამოუბათ. აქ ბევრია. აქ ხო ერთი არ არის. ამიტომ აქ ჩვენ ვართ ყველანი, აგერ აი ჩვენ. და ერთმანეთის სიყვარულით, ერთმანეთის შემართებით აუცილებლად არ უნდა მოხდეს. თუ რომელიმე შეცდომას დაუშვებთ, არ უნდა მოხდეს, რომ ის გააგდო გვერდზე, არ უნდა მოხდეს, რომ ის რაღაცა აი შენ მეტი ხარ, შენ მეტი იცი, შენ მეტი გაქვს. არა, არაფრის დიდებით, იმიტომ რომ როდესაც ერთი ცალი დარჩება, ეს ერთი ცალი, ის აუცილებლად მას აუცილებლად მოერევა ბალახი. ხვდებით? აი რატომ ითესება 3 4 5? ამიტომ ეს ჩვენ ვართ ყველანი. დღევანდელი ადამიანები, ეს წარსულის ადამიანები, ეს ჩვენი мама papa. ხვდებით? აუცილებლად ერთმანეთს უნდა ჩავჭიდოთ ხელი და აუცილებლად მოვა ჩვენი პატრონი და დროულად თავის დროზე. ახლა მე თუ აგერ უყურებ ამ თესლს და ფიქრობ აი რა დროს როგორ არაფერი არ მოუვიდეს ამათ ამ ყველაფრის შემოქმედმა და ლოცვილმა, ჩემზე უკეთ არის ის, ჩემზე მეტი სიყვარული არა აქვს, იმან მე მომცა, იმან ჩვენ მოგცა. ამიტომ ეს სიყვარული უნდა დავხარჯოთ ერთმანეთის გაძლიერებისთვის, ღმერთის ქება დიდებისთვის,
და აუცილებლად ნაყოფი უნდა გამოვიღოთ. აი, ცოტა ზარმაცია, მაგრამ მოგდევს. აუცილებლად კიდევაც დაიზრდებიან, ხო იცით? ალგეთს ლეკვები მგლისანი. ისი არ ამოწყდებიან, ჯავრი არ სჭამონ მტრისანიო. ჩვენ აუცილებლად ჩვენ სათქმელს ვიტყვით. ეს ვართ ჩვენ. პატარა რწმენა მოძლიერდები, დიდი რწმენა გადიდდა. მერე უკვე გამოიბავს ნაყოფს. აქ კიდევ არ იყო და ძალიან დამწყდა გული. ხო და ასე არის უფალიც, როდესაც ჩვენ ყველაფერს გვაძლევს, შემოგვჩერებია, ვიყურებს. აბა იქნება ვინმე ვისმინოთ და იქნება ვინმე გავიგოთ, რას გვეუბნება პატრონი. ჩვენ კი არ უნდა დავეცეთ, კი არ უნდა დავყაროთ ფარხმალი, კი არ უნდა ჩამოვყაროთ ყურები, არა ბატონო, არა. ჩვენ არ უნდა დავყაროთ ფარხმალი, ჩვენ არ უნდა გავხდეთ თითო კაცი. აი შეხედე, 1 2 3 4 5 აქ 5-ია. ამიტომ ამას შეხედე, აქ 5-ია, ბევრია. იქ კიდე უფრო ბევრია. თან ეს ამავდროულად მოყოლებული ყველა საუკუნის ადამიანები ვართ, ჩვენ ვართ ყველა საუკუნეში. ჰეი, ამას ახლა მეძე ვერ გამომარგე, ი ბაძვარი, ბაძვარი. ამას ვერ ვიზავ მეძე, თორე ძირფესვიანად ამომივარდება. აქ კიდევ დღევანდელმა ყოფაცხოვრებამ, როგორც იტყვიან ღვინო დუდუკი ქალებიო, კაი ჭამასმამ ადამიანს დააკარგვინა ადამიანობა. არ უნდა დაგვაკარგვინოს ადამიანობა დღევანდელმა ყოფაცხოვრებამ. შეხედე, აი ამ ადგილზე დამწყდა გული, აი ესე დაწყდება გული უფალს. მე და მეტკინა ასე ეტკინება უფალსაც გული. ჰეი, მოსე, ბიჯო, გეიგე ბიჯო. აი აკა, აი ჩვენ ვართ ყველანი. ეს ეტყობა ბოლო ჟამის ადამიანები არიან, რომლებიც უკვე თითო ორლაცალი არის დარჩენილი. მიდით ბიჭებო, მიდით არ შეგაშინოთ. გახსოვდეთ, ვისი გორისანი ხართ? არ შეგაშინ. არა. აი, ეს ეტყობა ეს, მაგრამ ცოტა გაყვითლებულია, ცოტა გამწვანებული, მუქი უნდა იყოს. ეტყობა თლად შეერიათ, ნახევრად ზოგი იქით მიგიდი, ზოგი აქეთ, მაგრამ მაინც ბუქსაობენ. ეტყობა ერთმანეთს განიკითხავენ ამ აქ. ეტყობა ერთმანეთს იმაშვებიან, მე ზემოდან უყურებენ. აი ბიჭო, მე რას ამო, მე განათლებული ვარ, რას ამო, მე ცოდნა მაქვს, იმხელა მე მართალი ვარ. არა, შენ ხარ მართალი, არა. შენ და ერთმანეთს დღევანდელი დღე რომ გვაქვს, ხო ხვდები? ყველა მართალია დღეს, ყველა ქრისტიანი ვართ, ყველას ღმერთი გვწამს, ყველას. არა აქვს მნიშვნელობა ვის იქნება ასია ესენი. თუმცა თან მოდიან, მოდის, ცოტა ფერდაკარგულია, მაგრამ მოვა, ეს მოვა ჩვენთან. აი სუყურე, აი ხლე, ეს შეხედე, ის ფერდაკარგული, იმიტომ აი ეს უკვე სიმდაბლით, სიყვარულით და ყოველივე შრომით დგას ისე, როგორც უნდა იდგეს. გამეხარდა. ესეც მაგარი კაცია. ეს დალოცვილი. ამიტომ ჩვენ უნდა გამოვიღოთ ნაყოფი სიკეთისა, ნაყოფი სიყვარულისა,
ნაყოფი სიწმინდისა ესე არ არის. რომ იქითაც გინოლეს, ესეც გინოლეს, გაიჭამო, გაისვა, ღვინო, დუდუგი, ქალები, არ არის, ეგრე არ გამოვა. ამიგე, არა. ეს აქ ეტყობა დღევანდელმა სიტუაციამ, დღევანდელმა ასე ვთქვათ, ვერცხლის მოყვარეობამ, დიდების მოყვარეობამ, დღევანდელმა სიზარმაცემ, აი სიზმა მეწყინა. შეხედე, აიქ როგორ მოდის. დღევანდელმა სიზარმაცემ, შეხედე, ეს მონაკვეთი ჩააგდო. თუმცა იქ ეთყობა რაღაცა კიდე ასია. ყოველ წამს, ამიტომ ველოდები, რომ ყოველ წამს, აი ყოველ დღე შემოვდივარ, შევჩერებივარ, ბიჯოს ახართ, მოხვედით, ჰა? ყოველ დღე ვაკაკუნებ, ყოველ დღე ტაშს უკრავ, სათხარდ ბიჯებო, ჰა? სათხარდ. ასია უფალეც. ჩვენთან. ყოველ დღე გვეძახის, ყოველ წამს, ყოველ წუთს. აი ეთყობა ჩემმა ძახილმა შემოიხედა. აი ბადონ, კარგია. გამეხარდა. ეს ჩვენ ვართ ადამიანები, ეს ჩვენ ვართ ადამიანები, ჩვენ. ჩვენ ვართ ესენი. ამ დედამიწაზე. ამ ჩვენ სხეულში ჩათესილი სიკეთის, სიწმინდის, სიყვარულის ნაყოფები. ასევე ამ ჩვენს დედამიწაზე აქ დათესილია უარყოფითი ბოროტება, ღვარძლი, სიბილწე, მკვლელობა, შური, მტრობა, აი აგერ შეხედე, იმასთან ერთად აგერ არის. ინაყოფია, აგერ ესენი სხვა რამეა. ამიტომ ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვიღოთ შესაბამისი ნაყოფი. ერთნაირი ნაყოფი არ გვექნება ყველას. ასე რომ ზოგი ვაშლია, ზოგი მსხალია, ზოგი ატამია, ზოგი ალურჩა. ყველა სხვადასხვა ნაყოფი და სხვადასხვა მოწოდებით არის მოხმობილი. აუცილებლად იმ ნაყოფით უნდა შევიცნოთ. ჩვენ ჩვენი ნაყოფით ვიცნობით, არა ჩვენი ქედმაღლობით, არა ჩვენი კაი სწავლით. სწავლა აუცილებელია, თუმცა მარტო სწავლა წაკითხვას ვამბობ. აი რაღაცა ადამიანების შემხვედრია ხოლმე და ჩვენ გვემართება რა, არა მეც ყველას გვემართება რა, რაღაცა თითქოს რაღაცა რა, რა ხარ კაცო, არაფერი არ ხარ. აგე რა ბალახიც არ ვარ, აი ბალახიც არ ვარ, აჰა ბალახი, ბალახიც არ ვარ მე. ღმერთის გარეშე ჩვენ არაფერი არ ვართ. ჰეი, კარგია. მადლობა, ცოტა ურაზროვნად ვსაუბრობდი და ბოდიშს გიხდით და იმედი მაქვს მიხვდებით. რაზე ვსაუბრობ? მშვენიერი. ამას უჭირს, მაგრამ არაფერია. ცოტა ამას ახლა ცოტა ამას ჭირდება ისა. ცოტა მიწოდება, ანუ შერყევა, მიწოდება. რომ დადგეს, დადგეს. კარგი, დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა.